გასმი მარტო დაგიწყდა. თუ გაყალდება არჩევნები, მე თქვენ სპეციალურად გითხარით და ჩვენს ტელემაყურებელებს. ანუ გამართლების შემთხვევაში აღიარებთ არჩევნების შედეგებს. მე ვაღიარებ სამართლიანი არჩევნების შედეგებს. თუ არჩევნები იქნება სამართლიანი და თუ არჩევნები იქნება ობიექტური, თავისუფალი და არ გაჩნდება რეალიზაციების დასკვნები. მათ შორის საერთაშორისო ორგანიზაციების დასკვნებიც და არა მარტო მე ჩვენ მიგითხარით რომ ყავს ძალიან სერიოზული გუნდი მომზადებული რომელიც ნახავს და დააკვირდება სამართლიანი იყო თუ არა აღიარებს მე საერთაშორისო ორგანიზაციებს ვიღაც არ იმალება ქალბატონინო თქვენ ეს ძალიან კარგად იცით არჩევნების სამართლიანია თუ არა მე ერთადერთ რამეს მოვითხოვ როგორც პრეზიდენტობის კანდიდატი კი არა როგორც ამ ქვეყნის მოქალაქე მე მოვითხოვ ახალი ხელისუფლებიდან და პირადად ბიძინა ივანიშვილისგან ბატონო ბიძინა არავინ არ მოთხოვს პასუხს იმ ადამიანებს ვინც თქვენს ზურგს უკან გარიგებებს აწარმოებენ პასუხს ყველაფერზე საქართველოს ითხოვს თქვენგან იმიტომ რომ თქვენ გენდობიან და პატივს გცემენ კარგად დააკვირდით პროცესებს და არ დაუშვათ თქვენს ზურგს უკან არჩევნების გაყალბება. მე ვითხოვ მხოლოდ თავისუფალ და დემოკრატიულ არჩევნებს. ნებისმიერ შედეგს. ხალბატონო, ნებისმიერ არა, ჩემ ჩათვლაზე არ არის, უნდა დადასტურდეს. თქვენი აზრით, რომ არ ვიცი, ხო, საერთაშორისო კი ბატონო, როგორ იქნება? თუ დადასტურდება, რომ არჩევნები გაყალბდა, ასეთ შემთხვევაში მე არ ვიცი ნამდვილად როგორ განვითარდება მოვლენები. ჩემი სურვილია, როგორც ქალის, როგორც დედის, როგორც მომავალი, ესე ვთქვათ, პრეზიდენტის ან საპრეზიდენტო კანდიდატის, რომ ქვეყანაში იყოს მშვიდობა, სტაბილურობა, მაგრამ მშვიდობა და სტაბილურობა ქვეყანაში არის მხოლოდ მაშინ, როდესაც ქვეყანა არის სამართლიანი, როდესაც ხელისუფლება იქცევა სამართლიანად, როცა ხელისუფლება ატარებს სამართლიან არჩევნებს. მე ვუსურვებ ჩვენს ხელისუფლებას, რომ მან ამ გამოცდას გაუძლოს და მან ჩაატაროს თავისუფალი და დემოკრატიული არჩევნები და დაეთანხმოს თავისუფალი და დემოკრატიული არჩევნების შედეგებს. მე ჩემი მხრიდან დავეთანხმები თავისუფალი არჩევნების შედეგებს და ჩემი გამარჯვების რწმენა ნამდვილად.